რუსეთი იმუქრება, ამიტომ შვედეთი შეიარაღებას აძლიერებს. ჩვენ ვიცავთ დემოკრატიას, ადამიანის უფლებებსა და შვედეთის დროშას. შვედეთი ევროკავშირის წევრია, მაგრამ ნატოს ალიანსის არა. ეს საკითხი მომავალი საარჩევნო კამპანიის დროს ცხარე კამათის თემა იქნება. ისმის კითხვა, უნდა თქვას თუ არა ქვეყანამ უარი თავის ხანგრძლივ სამხედრო ნეიტრალიტეტზე. საინტერესოა, რას ფიქრობს ხალხი ამ საკითხზე შვედეთის კუნძულ გოტლანდზე. მოდით ერთად მოვძებნოთ პასუხი ამ კითხვაზე. ამ ქვებს რომ ლაპარაკი შეეძლოთ, ისინი იმ სისხლის მღვრელ ბრძოლებზე გვიამბობდნენ, რომელთა მოწმენიც ყოფილან. საუკუნეების განმავლობაში ძალაუფლებას დახარბებული მეზობლები გოტლანდის დედაქალაქ ვიზბიუს ხელში ჩაგდებას ცდილობდნენ. დღევანდელი შეშფოთების საფუძველი ისტორიის სასტიკ ფურცლებზე უნდა ვეძებოთ. გოტლანდის მუზეუმის თანამშრომელი ლარს კრუტოფი წარსულის სისხლიან აჩრდილებზე გვესაუბრება. ეს არის განსაცავი, სადაც იმ ვერცხლის მარაგებს ვინახავთ, რომელიც გოტლანდზე ვიპოვეთ. ერთ-ერთი ყველაზე დიდი ვერცხლის მარაგი მსოფლიოში. დიახ, იმ პერიოდის ვერცხლის ყველაზე დიდი მარაგია მსოფლიოში. გოტლანდი მართლაც ძალიან მდიდარი იყო ვაჭრობის წყალობით და სწორედ ამიტომ ბევრს ჰქონდა ჩვენი დაპყრობის სურვილი. ჩვენი სიმდიდრე, რომ ჩაეგდოთ ხელში, ჩვენი ვერცხლი, რომ წაეღოთ. გოტლანდი ბალტიის ზღვის შუაში მდებარეობს, ამიტომ მეფეებს მუდამ ჩვენი კუნძულის დაპყრობა სურდათ. აქ გამოფენილია დაახლოებით 1361 წლის ნივთები, როდესაც დანიის მეფე ვალდემარ ატერდაგმა დაიპყრო გოტლანდი. რატომ სურთ უცხო სახელმწიფოებს ასე ძალიან გოტლანდის ხელში ჩაგდება? ამას ორი მთავარი მიზეზი აქვს. შუა საუკუნეებში ერთ-ერთი მიზეზი ის იყო, რომ ვიზბიუ ჰანზის კავშირის წევრი იყო. შესაბამისად ის მნიშვნელოვანი სავაჭრო ქალაქი გახლდათ. გარდა ამისა, თუ მსოფლიოს ამ ნაწილის მართვა ქსურს, გოტლანდი ამ რეგიონის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია და იგივე ხდება დღესაც. 1808 წელს გოტლანდი რუსებმა დაიპყრეს. 4 კვირის შემდეგ შვედებმა ისინი ისევ გაყარეს. მაგრამ რა ხდება დღეს? თუ შვედეთი ნატოში შევა, მოსკოვი მის მახლობლად რუსულ ანკლავში, კალინინგრადში, ისკანდერის ტიპის რაკეტებს განათავსებს. არსებობს ვარაუდი, რომ რუსეთს გოტლანდის დაპყრობა და იქ S-400-ის ტიპის რაკეტების განთავსება სურს. ეს მოსკოვს საშუალებას მისცემს, მთელი ბალტიისპირეთი გააკონტროლოს. რუსეთი დაემუქრა შვედეთს, რომ თუ ის ნატოში შევა, ამ ნაბიჯს პოლიტიკური და სამხედრო შედეგი მოჰყვება. მე ახლა აქ შვედეთში, კუნძულ გოტლანდზე მიმყოფები, ბალტიის ზღვის გულში და მაინტერესებს, რას აკეთებს შვედეთის მთავრობა ამ კუნძულის უსაფრთხოებისთვის. ჯერ ჯარისკაცებს უნდა შევხვდე. დღეს წვრთნას მტრის საპარაშუტო დესანტთან ბრძოლაში გადიან. ახალწვეულები ნამდვილი იარაღით ვარჯიშობენ. მე რაზმის მეთაურს ბენჯამინს მივყვები. ცეცხლი ჩემს ბრძანებაზე გახსენით, თავდაცვის მიზნით. ოლ, ფილიპ, ოლაფ, ბრძოლაში ჩაებით, ცეცხლი მტერს. გასაგებია, მივდივართ. ფილიპ, ოლაფ, ცეცხლსაც როლ მანძილზე ვარ. ჩვენ ძალიან კარგად გამოგვდის, რასაც ვაკეთებთ და რადგანაც ამ კუნძულზე ვცხოვრობთ, კვირის 7-ვე დღეს 24 საათის განმავლობაში ვემზადებით. თუ რამე მოხდა, ჩვენ მზად ვიქნებით. ვიღაცამ უნდა დაიცვას გოტლანდი და შვედეთი. ცივი ომის დასრულების შემდეგ შვედეთმა კუნძულის დემილიტარიზაცია მოახდინა. მაგრამ როდესაც 2014 წელს რუსეთმა ყირიმი დაიპყრო, შვედეთის მთავრობამ გოტლანდის უსაფრთხოებას სხვა თვალით შეხედა და კუნძულზე რამდენიმე ასეული ჯარისკაცი ჩააყენა. ახლა კი შვედეთი შეიარაღების უფრო სწრაფ ტემპზე გადავიდა. ვისურვებდი, რომ უკეთესი საჰაერო თავდაცვა და მეტი ტანკი გქონდეს. მე არმიის ოფიცერი ვარ, ამიტომ ყოველთვის მეტი ტანკი მინდა. მაგრამ სურს ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ ახლა ვქმნით ჩვენს თავდაცვას. გოტლანდის სრულ მზადყოფნაშია. გოტლანდის დაცვა შესაძლებელია და მას დავიცავთ. სტოკჰოლმში კი მთავრობა ამჟამად უსაფრთხოების პოლიტიკის ყველა შესაძლო ასპექტს განიხილავს. შედეგი მაისის შუა რიცხვებში იქნება ცნობილი. პუტინის მიერ უკრაინაში გაჩაღებულმა ომმა შვედეთისა და ფინეთის საზოგადოებას აზრი შეაცვლევინა. 10 წლეულების განმავლობაში ორივე ქვეყანა თავისი სამხედრო ნეიტრალიტეტით ამაყობდა, მაგრამ ახლა უმრავლესობა ნატოში შესვლას ემხრობა.
მეზობელი ნორვეგიაც ნატოს ალიანსის წევრია. ნატოს ფართომასშტაბიანი წვრთნების შემდეგ, რომლებშიც შვედი ჯარისკაცებიც მონაწილეობდნენ, ნორვეგიის პრემიერ-მინისტრი იონას გარისტარე თავის შვედ კოლეგას მაგდალენა ანდერსონს ეწვია. ანდერსონი დიდი ხნის განმავლობაში ნატოში შესვლის წინააღმდეგი იყო, მაგრამ რა ხდება დღეს? რუსეთმა თქვენი მთავრობის მისამართით მუხარა გამოგზავნა, რომ ნატოში არ შეხვიდეთ. თუ გავითვალისწინებთ მიმდინარე მოვლენებსა და ომს უკრაინაში, თუ განიხილავთ, რომ ნატოში შესვლის გადაწყვეტილება უფრო სწრაფად მიიღოთ? ჩვენ ყველა ერთი რამისთვის ვიბრძვით. ესაა მშვიდობის დამყარება უკრაინაში და ევროპის უსაფრთხოების იმ სისტემის დაცვა, რომლის ცენტრალური ნაწილია ის, რომ თითოეული ქვეყანა საკუთარ გადაწყვეტილებას იღებს. ჩვენ დამოუკიდებლად ვიღებთ გადაწყვეტილებას და მას ისეთი სისწრაფით გავაკეთებთ, როგორცაც ჩვენ ჩავთვლით საჭიროდ. მაგრამ ნატოს წევრობა არ არის გამორიცხული. არ არის გამორიცხული. ჩვენ იმას გავაკეთებთ, რასაც საჭიროდ ჩავთვლით შვედეთის უსაფრთხოებისთვის. ძლიერი ვიკინგები თავად იცავენ თავს. ეს ტრადიციული შვედური მიდგომა თანდათან ძალას კარგავს. საინტერესოა, რას ფიქრობს ოპოზიციური პარტია მოდერატერნას საგარეო პოლიტიკის პრესმდივანი ნატოს მეხუთე მუხლით გათვალისწინებულ უსაფრთხოების გარანტიაზე. როგორ გონიათ, უსაფრთხოდ იქნება შვედეთი ნატოს გარეშე? არა. იმიტომ, რომ ნამდვილად გჭირდება ნატოს მეხუთე მუხლით განსაზღვრული თანამშრომლობა ერთიანი თავდაცვის გეგმით. ამიტომ შვედეთი ნატოს გარეშე საფრთხის წინაშე დგას. როდი შევა შვედეთი ნატოში? იმედი მაქვს, რომ კენჩის პარლამენტში ზაფხულამდე ვუყრით, რათა შევძლოთ შევუერთდეთ, როგორც შემცვლელი ქვეყანა, მადრიდის სამიტამდე, რომელიც ივნისის ბოლოს იგეგმება. გამორიცხავთ რუსეთის მხრიდან რამე სამხედრო მოქმედებას ბალტიისპირეთის სახელმწიფოებისა და თქვენი სახელმწიფოს, კერძოდ შვედეთის კუნძულ გოტლანდის მიმართ, რომელიც ბალტიის ზღვაში მდებარეობს. არა, და სწორედ ამიტომ გჭირდება ნატოში შესვლა. მოდს თავისი კორპუსის სარდაფში გათვალისწინებულ მიწისქვეშა თავშესაფარში შევხვდი. კორპუსის ზედამხედველ საჰაერო განგაშისთვის განკუთვნილი თავშესაფრის რამდენიმე გასაღები აქვს. ცივი ომის შემდეგ შვედეთში უამრავი მიწისქვეშა თავშესაფარი გაკეთდა. ახლა ამ ადგილს ასუფთავებენ, რადგან რუსეთმა შვედეთის დედაქალაქზე საჰაერო თავდასხმის სიმულაცია განახორციელა. აქ მიწისქვეშა თავშესაფრის ვენტილაციისთვის აუცილებელი ნაწილებია. წყლისა და ტუალეტისთვის საჭირო ავზები და დიდი ლითონის ბოძები, რომლებიც ჭერსა და იატაკს შორის უნდა განთავსდეს თავშესაფრის გასამაგრებლად. ცივი ომი დაბრუნდა და თან აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის დიპლომატიური გამყინვარების ხანა მოიტანა. ამას ემატება ქარბუქიც გოტლანდზე, სადაც სამოქალაქო თავდაცვის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს უნდა შეხვდე. პუტინის უკრაინაში შეჭრა მისი ყოველდღიური რუტინად შეცვალა. ჩვენ ყველა ჩვენს მენეჯერს გავუგზავნეთ შეტყობინება რამდენიმე კვირის წინ, როდესაც ომი დაიწყო, რომ მათ მოიმარაგონ აუცილებელი ნივთები, რაც საზოგადოებას სჭირდება. იქნება ეს მედიკამენტები, საწვავი თუ წყლის მენეჯმენტისთვის აუცილებელი ქიმიკატები. And of course chemicals needed for water management. ფინეთისა და შვედეთის მუნიციპალიტეტებმა მოსახლეობას ბროშურები დაურიგა, რომლებშიც განმარტებულია, თუ როგორ უნდა მოიქცნენ ომის შემთხვევაში. აქ მოცემულია საბაზისო ინფორმაცია, თუ რა უნდა გააკეთო, თუ შვედეთს თავს დაესხმებიან. ეს, როგორც ხედავ, აუცილებელი პროდუქტების სიაა. დიახ, ეს არის იმის სია, რაც გჭირდება სახლში, მაგალითად კარტოფილი, სტაფილო, კვერცხი და, რა თქმა უნდა, გათბობა და კომუნიკაცია. რადიო აუცილებელია. ადგილობრივმა მომღერალმა და კომპოზიტორმა ბოალბერცმა თავის ხმის ჩამწერ სტუდიაში წამეყვანა. ახლახან ბომ მონაწილეობა მიიღო უკრაინის სოლიდარობის ნიშნად გამართულ კონცერტში. ბო იცნობს გოტლანდის მოსახლეობას. საინტერესოა, რა რეაქცია აქვთ მათ მოსკოვიდან მომავალ მუქარაზე. თუ მარტო დარჩები, შეგეშინდება. რა თქმა უნდა, შესაძლებელია თამსაც დაგესხანდა, სანამ ევროპას ომი უახლოვდება, ის შენს გიახლოვდება და უფრო რეალურად აღიქვამ. სხვა საკითხია, თუ ვინმე გეტყვის, არ გაქვს ნება, რომ ნატო შეუერთდე, ასეთ დროს უფრო ჯიუტდები. ამბობ, ძალიან კარგი, რადგან მიკრძალავ, აუცილებლად გავაკეთებ. ბოალბერცი ფილოსოფოსი მომღერალია. მას სურს კითხვა დაუსვას რუსეთის პრეზიდენტ პუტინს. ომი აუცილებელია? ისედაც დიდი არ არის თქვენი ქვეყანა.
ბოს ჯერა, რომ თუ ხალხის გულში შინაგანი სიმშვიდე დაისადგურებს, მაშინ არავითარი ომი არ იქნება. არსად.